Nevs გადაწყვიტა, რომ 4 კრიტიკულ არხს ინტერვიუს აღარ მისცემს. ბადრი ჯაფარიძეა ჩვენი სტუმარი, მოგესალმებით ბადრი, მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი. ვიწყებ კრიტიკული განცხადებების შეფასებით, რომელიც ერთი მეორის მიყოლებით საქართველოს მთავრობას დღეს დაეწია, ეს არის ევროკავშირის წევრი ქვეყნების, ყველა წევრი ქვეყნის მისიის ხელმძღვანელი, ძალიან კრიტიკული წერილი მთავრობას და ამერიკის შეერთებული შტატების განცხადება, რა სიგნალია ეს ბადრი? ასე ყველა ერთხმად მთავრობას ეუბნება, რომ არასწორად მიდის. ეს არის შეფასება იმის, რომ ქართული ოცნება პრაქტიკულად ქვეყანას მიაქანებს უბსკურისაკენ, მოხდა ლუსტრაცია სრული ქართული ოცნების, ისინი არიან მარტონი, შეიძლება ზოგიერთ პოლიტიკურ ჯგუფთან ერთად, მცირე პოლიტიკურ ჯგუფთან ერთად, მაგრამ ისინი არიან მარტონი და შესაბამისად აქეთ არის ცივილიზებული სამყარო, აქეთ არის პროდასავლური ოპოზიცია, შეერთებული შტატები, ევროკავშირი, პროდასავლური ოპოზიცია, ყველა ერთხმად აცხადებს, რომ ქართული ოცნება არღვევს შეთანხმებებს, ქართული ოცნება არის პასუხისმგებელი და მისი მთავრობა არის პასუხისმგებელი იმ ძალადობრივ აქტებზე, იმ უპრეცედენტო დევნაზე, რომელიც ჩვენ ნახეთ 5 ივლისს ჟურნალისტების ცემაზე, ზიანის მიყენებაზე, რომელსაც შეეწირა ლექსო ლაშქარავას სიცოცხლე და ამას მთელი სამყარო ამბობს. და ჩვენ მეორე მხარეს რას ხედავთ, ქართული ოცნება ჯიუტად იმეორებს ერთ და იგივეს, რომ კავშირის სიკვდილს შორის არ არის და რომ ოპოზიცია არ ღვევს შეთანხმებებს. მთელი სამყაროს, მთელი დასავლური ცივილიზებული სამყაროს შეფასებებს ურცხვად ამბობს, რომ თითქოს ოპოზიცია არ ღვევს შეთანხმებას და ყველაფერი ნათელია, ხო? ვინც არის მოდერატორი, შეერთებული შტატები და ევროკავშირი, ისინი ამბობენ, ერთხმად აცხადებენ, რომ არ ღვევს შეთანხმებას ქართული ოცნება. და რაც შეეხება ოპოზიციას, ამაზე იყო შეერთებული შტატების ელჩის განცხადებაც, მათ შორის ჩვენთან დაკავშირებით, სადაც იყო კაფიოდ ნათქვამი, რომ ჩვენ მივიღეთ დიდი წვლილი კანონმდებლობის, საარჩევნო კანონმდებლობის შექმნაში, მაგრამ ვერ დაუჭირეთ ხარი საარჩევნო კანონმდებლობას იმის გამო, რომ ქართულ ოცნებამ დაამატა იქ ცვლილებები, რომელიც არ იყო გათვალისწინებული შარლ-მიშელის დოკუმენტით. და ელჩმა მკაფიოდ აღნიშნა, რომ ეს არ არის დარღვევა შეთანხმების. დარღვევა არის სწორედ, როდესაც ამატებ იმ ცვლილებებს, რომელიც არ არის შეთანხმებით გათვალისწინებული. ასე რომ ჩვენ გვაქვს ცალსახად გავლებული ხაზი, ერთ მხარეს არის ქართული ოცნება, მეორე მხარეს არის დასავლური სამყარო, ჩვენი სტრატეგიული პარტნიორები, პროდასავლური ოპოზიცია. მე ვფიქრობ, რომ ასეთი უპასუხისმგებლო განცხადებებისთვის, ნაბიჯებისთვის ქართული ოცნება იხდის უკვე დიდ პოლიტიკურ ფასს და ეს ფასი მხოლოდ გაიზრდება. რა ფასი ხდის ბადრი? აი და იცით რა მინდა გითხოთ, ახლა მე და თქვენ მსჯელობთ ისე, თითქოს 5 ივლისი არ იყო ამ ქვეყანაში, მანამდეც თუ გახსოვთ ჩვენ გადაცემებში მსჯელობდით შარლ-მიშელის დოკუმენტის შეფასებაზე. ჯერ დაიდებოდა თუ არა საერთოდ ეს ხელშეკრულება, ვინ მოაწერდა ხელს, აგერ უკვე რამდენი თვეა თქვენ ცდილობთ მიაღწიოთ იმის შესრულებას, რაც ამ დოკუმენტში წერია. შარლ-მიშელი თვითონ ჩამოვა და პირადადაც შეხვდებით, როგორც ვიცი და აი რა შესრულდა ამ ყველაფრიდან, ხომ? აი თქვენც ამბობთ, რომ თითქმის არაფერი, ხელისუფლება ყველა ფეხის ნაბიჯზე ცდილობს, რომ რაღაც არ შეასრულოს და პარალელურად აი 5-6 ივლისით ცვლის თუ არა ეს სურათს, არის თუ არა ეს ერთგვარი რეპეტიცია არჩევნების წინ ხელისუფლების მხრიდან? იცით რა, მე ვფიქრობ, რომ შესაძლოა არის რეპეტიცია, თუმცა ასევე ხელისუფლებამ დაინახა, რომ ამას წინააღმდეგება მთელი საზოგადოება, ამას წინააღმდეგება თავისუფალი მედია, წინააღმდეგება ოპოზიციური პარტიების ერთობლივი ძალის ხმება, ასე რომ მე მგონი კიდევ უფრო მეტად გამოჩნდება ის, რომ ძალადობის არავის არ ეშინია, მუქარის არავის არ ეშინია, პირიქით ეს უფრო გვაერთიანებს, ჩვენ ამას უნდა ვპასუხოთ ერთიანობით. ჩვენ უნდა დავანახოთ იმ ადამიანებს, ვისაც აქვთ ილუზია, რომ ესეთი ტიპის ცემატყებით, დამცირებით ადამიანების შეურაცხყოფით შესაძლებელია გატეხო ქართული ხალხის ნება, ეს შეუძლებელია. ქართული ხალხის ნება არის ის, რომ ქვეყანა დაადგეს გზას თავისუფალი კანონზე დამყარებული სამყაროსკენ და არა უკანონობის და ბნელი ინსტინქტებით მართულ სამყაროსკენ. შესაბამისად, ეს არჩევანი გაკეთებულია, ეს არის ბრძოლა ქვეყნის უკეთესი მომავლისთვის
ცხადია რომ ეს დოკუმენტიც ეხლა კიდევ უფრო მეტად ჩანს რაოდენ დიდი მნიშვნელობა ჰქონდა შარლ მიშელის დოკუმენტის შექმნას და მასზე ხელის მოწერას, იმიტომ რომ ამან ამ დოკუმენტმა მოახდინა ქართული ოცნების სრული ლუსტრირება. და ის რომ ეხლა ირღვევა სწორედ მართლმსაჯულების რეფორმის მიმართულებით დაირღვა უხეშად და თავხედურად შეთანხმება, ეს არის სწორედ ის, რამაც გამოაშკარავთ, ვერმეს ილუზია ჰქონდა ჩვენ სტრატეგიულ მეგობრებში, რომ იცით რა ქართული ოცნება შესაძლოა რაღაც მართლად კარგი განზრახვებით იყოს, ამა გამოაშკარავა ის, რომ აქ საუბარია მართლმსაჯულების დაქვემდებარების როგორმე გამყარებაზე, საუბარი იმაზე, რომ ამისათვის მზად არიან იგნორირება მოახდინონ საერთაშორისო პარტნიორების ნების და რეკომენდაციის თანამეგობრობის პრაქტიკულად და იმეორონ ურცხვათ რომ არ არღვევს შეთანხმებას, როცა ყველა ეუბნება რომ არღვევს შეთანხმებას, თქვენ ტყუილი რომ თითქოს რაღაც ზეპირი შეთანხმება იყო, რომელსაც უარყოფს ყველა რომ ესეთი არანაირი შეთანხმება არ ყოფილა. ამიტომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი. კარგით, გამოაშკარავდა ბატონო ბადრი, ვთქვათ, აი ამერიკის შეერთებული შტატების წითელ ბარათამდე უნდა მივიდეს წესით საქმე, იმიტომ რომ ყვითელი ბარათი მონიშნული დოკუმენტში ეს ხაზები ჩვენ ნახეთ, რომ აი შავით თეთრზე თქვენ ამას მოაწერეთ ხელიო მოსამართლეების ნაწილში, რომ უნდა შეჩერებულიყო უვადო დანიშვნები. ამის შემდგომ, მაშინ როცა მედია გლოვობდა საკუთარ კოლეგას ლექსოს გარდაცვალებას, აი იმ დღეებში ქართულმა ოცნებამ 6 მოსამართლე დაამტკიცა, ხომ? უვადოდ. და ამის შემდგომ არის განცხადება, რომ ეს ცუდია, ასე არ უნდა მომხდარიყო, მაგრამ გაჟღერდა სანქციების თემა. სახელმწიფო დეპარტამენტში აქ არ არის საუბარი საკანონმდებლო ორგანოზე, ეს არის სახელმწიფო დეპარტამენტზე, ხომ საუბარი, არა კონგრესში, არა სენატში, არამედ სახელმწიფო დეპარტამენტში ნახსენები სანქციები. თქვენ პირადად გაძლევთ თუ არა იმის ვარაუდის საფუძველს, რომ ეს შესაძლოა არ დარჩეს განცხადებების დონეზე გაფრთხილებად? ყველას გსურს, რა თქმა უნდა, რომ ქვეყანაში ვითარება შეიცვალოს რაც შეიძლება მოკლე ვადებში, მაგრამ ჩვენ ასე ვგესმის, რომ მეორე მხარე ყველაფერს აკეთებს მათთვის, ეს არის ქართული ოცნებისთვის, ეს არის ეგზისტენციალური რისკი, რომ კონტროლიდან გაექცეს სასამართლო, ეგზისტენციალურ რისკად უყურებენ. შესაბამისად, ანუ ოღონდ სასამართლო იყოს მორჩილი? ოღონდ სასამართლო იყოს მორჩილი, სასწორზე აგდებენ ყველაფერს. მათ შორის მათ რეპუტაციას, რომელიც მთლიანად დამსხვრეულია ეხლა, გახსოვთ თქვენ რომ ვაშინგტონიდან როცა ჩამოვედი ჩვენ შეხვედრისას თქვი რომ სენატში პირდაპირ ითქვა მოსამართლეების სანქციების განხილვის პროცესის დაწყებაზე იყო საუბარი პირდაპირ იმ მოსამართლეების რომლებიც განსაკუთრებით თავი გამოიჩინეს პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღებაში და ასევე რომლებიც განიხილებიან თვალსაჩინო წევრებად კლანის რომელსაც დღეს უჭირავს სასამართლო კონტროლი ეხლა უკვე სახელმწიფო დეპარტამენტმა ეს გააფართოვა თავის განცხადებით, რომ არეალი ამ პირების შეიძლება იყოს უფრო დიდი. ანუ არა მხოლოდ მოსამართლეებზე, არამედ უკვე იმ ადამიანებზე, რომლებიც შეიძლება არიან ამ ჟურნალისტების ცემის, მათი დამცირების, მათი ჯანმრთელობის ზიანის მიყენების უკან და რომელსაც ევალებოდა და ევალება ადამიანის უფლებების დაცვა და ისინი ფეხქვეშ ასე ვთქვათ თელავენ ამ ყველაფერს თელავენ კანონის უზენაესობას და უფლებებს. ანუ თქვენ ელოდებით რომ ამ სანქციების სიაში, რომელიც ელოდებით რომ იქნება, შესაძლოა მაღალი პოლიტიკური თანამდებობის პირები იყვნენ, აი მაგალითად შინაგან საქმეთა მინისტრი, რომელსაც ევალებოდა. ძნელი სათქმელია ახლა ეს ფაქტია რომ იქ იყო იმდაგვარად ფორმულირებული რომ ის უკვე აღარ გულისხმობს ეს სანქციების არეალი მხოლოდ მოსამართლეებს, ამიტომ ჩვენ უნდა დაველოდოთ ამ პროცესებს. ცხადია რომ ის თუ როგორ განვითარდება მოვლენები, ბევრი რამე არის ჩვენზე დამოკიდებული, ქართულ ხალხზეა დამოკიდებული, იმიტომ რომ ჩვენი პარტნიორები თქვენ ნახეთ, რომ შეერთებული შტატების განცხადების ბოლოში წერია, რომ ქართული ხალხის ნებას კი ბატონო აგრძელებს საქართველოს და ქართული ხალხის ხარდაჭერას, მაგრამ ჩვენზეა დამოკიდებული, ჩვენ როგორ მოახერხებთ, მოვემზადოთ არჩევნებისათვის, ჩვენ როგორ შევძლებთ, რომ მოახდინოთ მობილიზაცია ამორჩევლების, ჩვენ როგორ შევძლებთ დავარწმუნოთ ამორჩევლები, რომ მნიშვნელოვანი არჩევნებია ეს არჩევნები სწორედ საქართველოს მომავლისათვის, ეს ჩვენ ხელშია. სტრატეგიულ პარტნიორებს შეუძლიათ ჩვენი ქვეყნის ხარდაჭერა
სრულად განახორციელონ, რა თქმა უნდა, იმ პირობებში თუ კი ჩვენ შევძლებთ, რომ დავადასტუროთ და ვაჩვენოთ მთელ სამყაროს, რომ ქართველი ხალხი იმსახურებს გაცილებით მეც და იმსახურებს უკეთეს ხელისუფლებას და ეს უნდა სწორედ არჩევნების დროს უნდა თქვას ქართველმა ხალხმა და აქ ხედავთ თუ არა ოპოზიციის როლს ბადნობადრი. რომ ჩვენ ვიმსახურებთ სწრაფ ინტეგრირებას ევროატლანტიკურ სტრუქტურებში. ფიქრობთ რომ აქ აქტიურობა მართებს ოპოზიციას. რა თქმა უნდა, ეს არის პოლიტიკური კლასი, რომელიც ეუბნება ხელისუფლებას, რომ უნდა წავიდეს, აქვს ამბიცია, რომ ის მოვიდეს, ის უნდა ფლობდეს გაერთიანების სურვილს მოსვლის შემთხვევაში კოალიციური მთავრობის შექმნის შესაძლებლობას. ასეთი პატარა ტესტის დატესტვას თქვენ ცდილობთ ახლა მთავრობის უნდობლობის გამოცხადების პროცედურის დაწყებით. მე არ ვარ იმ ადამიანების რიგებში, ვისაც გონია რომ თქვენ ახლა 76 ხმას აიღებს, მაგრამ მე მგონია რომ თქვენ ტესტავთ ოპოზიციის ერთიანობას უფრო საერთო კანდიდატზე შეჯერების შესაძლებლობას. რა ეტაპზეა ეს მოლაპარაკებები? აქვს თუ არა ოპოზიციას რესურსი შეჯერდეს აი საერთო ოპოზიციურ კანდიდატზე პრემიერ-მინისტრ აბსოლუტურად სწორი შეფასება ამ ჩვენი ინიციატივის, რომ ეს არის სწორედ ტესტი. რომ ვაჩვენოთ საზოგადოებას, რომ ოპოზიცია შეუძლია კოალიციური მთავრობის შექმნა, რომ ოპოზიციას შესწევს უნარი შეთანხმებას მიაღწიოს ყველაზე მნიშვნელოვან საკითხებზე, მათ შორის მთავრობის დაკომპლექტებაზე, მათ შორის მთავრობის მეთაურის კანდიდატზე და ასე შემდეგ. ეს არის ამ ინიციატივის ძირითადი მიზეზი და სამწუხაროდ ჩვენ ნახეთ, რომ არის მცირე პოლიტიკური ჯგუფები პარლამენტში, რომლებმაც უარი თქვეს შეერთებოდნენ ამ ინიციატივას. ეს არის ალეკო ელისაშვილი, ეს არის გირჩი და ეს არის გახარიას. დიახ, მე იმედი მაქვს, რომ კიდევ ერთხელ დაუბრუნდები ზოგიერთ მათგანს ამ დაუბრუნდით, გაგდრო. ჩვენ რაც შეეხება თვითონ ლელო პარტნიორობა საქართველოსთვის, რაც შეეხება სტრატეგია აღმაშენებელს და ნაციონალურ მოძრაობას. მიშელის რეფორმული ჯგუფი და ნაციონალურ მოძრაობას ჩვენ შეთანხმებული ვართ, რომ ეს არის მნიშვნელოვანი ინიციატივა და ჩვენ შეთანხმებული ვართ, რომ ჩვენი ფრაქციის წევრები ამას ხელს აწერენ და რიგი დამოუკიდებელი დეპუტატები. მაგრამ სამწუხაროდ ჯერჯერობით ჩვენ გვჭირდება 51 ხმა, გვაქვს 46. მეტიც გვაქვს, ჭირდება რამდენიმე ხმა. თუ დავინახავთ, რომ არც ერთი სხვა პოლიტიკური ჯგუფი არ უერთდება ამ ინიციატივას, მე მგონი ეს იქნება მრავლის მეტყველი და საზოგადოებისთვის ეს იქნება ილუსტრაცია თქვენთვის? საზოგადოების ნათელი გახდება, იმიტომ რომ არგუმენტი, რომ თითქოს იმ შემთხვევაში შევერთდებოდნენ ამ ინიციატივას, თუ ჩვენ გვექნებოდა 76 ხმა, ეს ნიშნავს, რომ პრაქტიკულად შენ პარლამენტში არანაირი ინიციატივა არ უნდა დაიწყო, თუ არ ახარ შეთანხმებული ქართულ ოცნებასთან. ეს ხო აბსურდია თავისთავად და ბრიყული არგუმენტი მე ვიტყოდი. რაც შეეხება აი თქვენ საბს, ნაციონალურ მოძრაობას, თქვენი და სტრატეგია აღმაშენებელს, საერთო პრემიერობის კანდიდატი ძნელად წარმომიდგენია კაცი, რომელზეც თქვენ სამნი შეთანხმებით და იტყვით, რომ აი ეს იყოს ჩვენი საერთო პრემიერობის კანდიდატი, ეს არის შესაძლებელი. ამის რესურსი არის. შესაძლებლად მიმაჩნია. იმიტომ რომ ეს არის სწორედ ტესტი, თქვენ კარგად აღნიშნეთ. ჩვენ თუ ვერ მოვახერხეთ დემონსტრირება საზოგადოებისთვის, რომ ჩვენ შეგვიძლია შევთანხმდეთ კოალიციური მთავრობაზე, მაშინ რატომ უნდა დაგვიჯერონ, რომ კოალიციური მთავრობა ეს მთავრობა გარდამავალი თქვენი აზრით უნდა იყოს სამოქალაქო სექტორით დაკომპლექტებული თუ პოლიტიკური ლიდერებით? ეს უნდა იყოს დაკომპლექტებული ისეთი პირებით, რომელსაც აქვს საკმარისი გამოცდილება და დამაჯერებლობა ექნებათ იმ თვალსაზრისით, რომ ადამიანები დაინახავენ, რომ რიგარეშე საპარლამენტო არჩევნების ჩატარების პირობებში კოალიციას უკვე ყავს პრემიერობის კანდიდატი. პრემიერობის კანდიდატი, მთავრობის წევრები, აქვს ხედვა თუ რას გააკეთებს და ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, საზოგადოება გაცილებით უფრო მოტივირებული იქნება, რომ მოვიდეს ადგილობრივ არჩევნებზე, მისცეს ხმა ოპოზიციას, ჩაინიშნოს რიგარეშე საპარლამენტო არჩევნები, გაცილებით მეტი ასე ვთქვათ, ხარისხი იქნება დარწმუნების ამორჩევლების მხრიდან, რომ ამას მართლაც მოაქვს ქვეყნისთვის გამოსავალი, მართლაც შესაძლებელი ხდება კრიზისის გადალახვა რიგარეშე საპარლამენტო არჩევნების სხვაგვარად ვერასდროსე დაარწმუნებ ამორჩეველს, რომ იცით რა, თქვენ დაგვიჭირეთ ხარი
და მერე ჩვენ შევთანხმდებით ეს საპარლამენტო არჩევნები და მერე შევთანხმდებით. მოდი წინასწარ დავანახოთ. ანუ მიუხედავად იმისა, თქვენ მოაგროვებთ თუ არა 51 ხმას, ფიქრობთ რომ საერთო პრემიერობის კანდიდატი და მთავრობის გარდამავალი მთავრობის გარკვეული მონახაზი უნდა წარუდგინოთ საზოგადოებას მაინც? მე ვფიქრობ რომ ძალიან სასარგებლო იქნება, საჭირო იქნება, კარგი სიგნალი იქნება საზოგადოებისთვის და იქნება სწორედ მამოტივირებელი ფაქტორი ამ მრჩევლებისთვის რომ ისინი მოვიდნენ მართლაც 2 ოქტომბერს და მისცენ ხმა ოპოზიციას და ამით ჩვენ ჩავნიშნოთ რიგარისის არის კანდიდატები, მე არ მეტყვით ახლა რომელზე, მაგრამ სახელდაგვარებს ალბათ, მაგრამ რამდენიმე მაინც ვიზეთ, აი ფიქრობთ მაინც სამი. მე ფიქრობ არჩევანი საკმაოდ ფართოა, კარგი საუბრობთ ამაზე? ამაზე ვსაუბრობთ მათ შორის. კანდიდატებზე. რა თქმა უნდა. და შესაძლებელია შეთანხმება? მე ვფიქრობ რომ აუცილებელიც არის რომ ჩვენ ვაჩვენოთ საერთო ხედვა ჩვენს ამორჩევლებს, ჩვენ თანამოქალაქეებს რომ ჩვენ ძალგვით შეთანხმება ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე და როგორც თქვენ სწორად აღნიშნეთ ამ პროცესის ინიცირების მიზანი სწორედ ეს არის და არა მხოლოდ ალტერნატიული კაბინეტის შევთავაზოთ ჩვენს თანამოქალაქეებს, არამედ კრიზისიდან გამოსვლის გეგმა. კი ბატონო, ოღონდ თქვენ მხოლოდ საპარლამენტო ძალებს, საპარლამენტო ოპოზიციას ესაუბრებით, ბანო ბადრე? ამ ეტაპზე პროცესის ინიცირებისთვის ჩვენ გვჭირდებოდა 51 ხმა. რა თქმა უნდა, ჩვენ მზად ვართ ვესაუბროთ არა საპარლამენტო ოპოზიციასაც. თუ ეს საარჩევნო მიზნებით არის გათვლილი, შესაძლოა ფართო კონსენსუსი გჭირდებოდეთ. ექსკლუზიურობა არა გვაქვს საპარლამენტო ოპოზიციას ამას დაკავშირებით, არა საპარლამენტოსაც აუცილებლად გავესაუბრებით, მას შემდეგ რაც შევჯერდებით და შედგება ეს პროცესი, მაგრამ ამისთვის გვჭირდება საპარლამენტო ხმები ამ ეტაპზე. ამიტომ ჩვენ კონცენტრირებთ ვართ საპარლამენტო ხმების შეგროვებაზე. ბანო ბადრი, ხვდებით თუ არა შარლ მიშელს უკვე ჩამოყალიბდა გარკვეული დღის წესრიგი მისი შეხვედრების მასთან და რით დაიწყებთ მასთან საუბარს? რა თქმა უნდა, პირველ რიგში დავიწყებთ საუბარს იმით, რომ შეთანხმება, რომელიც მისი მედიაციით განხორციელდა ჩვენი მხრიდან არის სრულად ხარდაჭერილი და ჩვენ კონკრეტულად ვიტყვით თუ რა გავაკეთეთ იმისათვის რომ ეს შეთანხმება სრულად განხორციელდეს. რა თქმა უნდა, დასამალი არ არის და მისთვის ინფორმირებულია სრულად თუ რას აკეთებს ქართული ოცნება და შეფასებულიც არის ქართული ოცნების ქმედება უკვე როგორც დარღვევა შეთანხმების, ამიტომ მასთან გვექნება ღია. ანუ მას ესაუბრებით მის დოკუმენტზე? არა 5 ივლისზე მაგალითად? მდგომარეობაზე თქვენ მითხრათ მე ჩამონათვალს ვაკეთებ. კი ბატონო, აი რით დაიწყებთ საუბარს, ეს მაინტერესებს. ქვეყანაში მიმდინარე მოვლენები, მათ შორის 5 ივლისის მოვლენების შემდგომ ჩვენი რეაქცია, ბევრი რამე გვაქვს სასაუბრო, იმიტომ რომ ჩვენ ვესაუბრებით ჩვენი სტრატეგიული პარტნიორის ყველაზე მაღალი თანამდებობის პირს ევროკავშირში. შესაბამისად, აი თქვენ რომ იყოთ მის ადგილას, კი გასაგები რომ მისი პერსონალური პასუხისმგებლობა იყო დოკუმენტი, მას ასეც ქვია შარლ მიშელის დოკუმენტი, მაგრამ ევროკავშირის ორგზის ჩამოხეული დროშა საქართველოს მთავარი საკანონმდებლო ორგანოს წინ. ეს განცხადებაშიც უწერია ამ ქვეყნების წარმომადგენლებს, რომ ეს იყო აი შეურაცხყოფა ფაქტობრივად, ხომ ეს იყო ვანდალური აქტი, რომელმაც დააშორა ევროკავშირს ეს ქვეყანა იდეოლოგიურად, ხომ რა არის დროშა? ეს ნიშნავს რომ შენ იდეალებს, საერთო იდეალებს იზიარებ. ფიქრობ თუ არა რომ მასთან საუბარი 5 ივლისით უნდა დაიწყოთ, ამ ჩამოხეული დროშით უნდა დაიწყოთ, იმაზე საუბრით უნდა დაიწყოთ, რომ საქართველოს მოქალაქეების უმრავლესობას არ ემხრობა ამ დროშის ჩამოხევას თუნდაც. თანმიმდევრობა საკითხების, რომელიც მე გითხარით, ეს არის არა გამწუთას ჩამონათვალი, როგორ იქნება, ასე ვთქვათ, შექმნილი, მთავარია რომ ჩვენთვის ყველაზე პრობლემურია ის თუ როგორ აფასებს 5 ივლისის მოვლენებს ხელისუფლება. და ჩვენ ნახეთ რომ არანაირი სინანულის განცდა პირიქით სამწუხაროდ უფრო მე ვიტყოდი უფრო აგრესიული განცხადებებიც მოვისმინეთ ხელისუფლების მხრიდან, ხო? ეხლა დავინახეთ რომ თავისუფალი მედიას გამოუცხადეს ბოიკოტი. მე ეხლა პირდაპირ ვიტყვი რომ ეს ჩემთვის არის წაქეზება ძალადობრივი ჯგუფების რომ იგივე გაიმეორა რაც 5-ში მოხდა, იმიტომ რომ თუ კი ისინი რას ხედავენ რომ ხელისუფლება ბოიკოტს უცხადებს. სწორედ იმ მედიის წარმომადგენლებს, რომელთა იყვნენ სხვა ტელეარხების წარმომადგენლებს დაშავდნენ. კი ბატონო. ობიექტურობის უნდა ითქვას, მაგრამ ძირითადი შეტევის მაინც ობიექტები იყვნენ ეს არხები და მათი თანამშრომლები, ხო? თუ კი დღეს ხელისუფლება ამას რომ ბოიკოტს უცხადებს და არ ელაპარაკება
ამ არხის კორესპონდენტებს ხმას არ სცემს, ეს ნიშნავს, რომ ახალისებს და კიდევ ერთხელ მიუნიშნებს, რომ აი ესენი არიან და შეტევის ობიექტები უნდა იყვნენ, იმიტომ რომ ჩვენ მათ არ ველაპარაკებთ, ისინი ჩვენი მტრები არიან. ეს არ შეიძლება. არა მარტო ჩვენ, არამედ ჩვენს მაყურებელსაც არ ელაპარაკებიან, ქართული ოცნება საკუთარ მოქალაქეებთან ბოიკოტის რეჟიმში ასე გამოდის. კიდევ ერთი ნაბიჯი საზოგადოების დაყოფისაკენ, გამწვავებისკენ, მდგომარეობის იმის ნაცვლად, რომ პირიქით ხელისუფლებას ყოველთვის მეტი მოთმინება ევალება, ხო? ხელისუფლება გამაერთიანებელი უნდა იყოს. ჩვენ რას ვხედავთ? მუდმივი თავდასხმები, ოპოზიციის დადანაშაულება რაღაც დესტრუქციულ განზრახვებში, მტრებად გამოყვანა პრაქტიკულად იმ არხების, რომლებიც კრიტიკულად არიან განწყობილი ხელისუფლების მიმართ. ამიტომ ეს არის თემები, რომელზეც აუცილებლად გვექნება საუბარი და პირველ რიგში თქვენ მართლაბზანე პირველ რიგში ამ ვითარებაზე ვისაუბრებთ, შემდგომ ვისაუბრებთ რა თქმა უნდა იმ დოკუმენტზე, რომელიც ატარებს მის სახელს და ასევე იყო განსაზღვრული როგორც საგზაო რუქა საქართველოს წინსვლის ხო მომავლის საგზაო რუქა. ამას ყველაფერს ძირს უთხრის ქართული ოცნების ქმედებები და ეხლა რაც შეეხება იმას თუ რა რეაქციას უნდა ველოდეთ ევროკავშირისგან ეხლა ფინანსური დახმარების შეწყვეტაზეა საუბარი. ზიანდება ძალიან ქართული ოცნების ხელისუფლების უპასუხისმგებლო ნაბიჯების გამო, ხო? მაგალითად ის რომ საქართველოს თუ ვერ მიიღებს შემდგომ ტრანს, ჩვენი ხალხი ზარალდება, ჩვენი ქვეყანა ზიანდება, მაგრამ ამას პასუხისმგებლობა არის სწორედ ქართული ოცნებაზე, რომელიც ისეთ ნაბიჯებს დგამს, რომელიც ქვეყანის დისკრედიტაციას ახდენს, რომელიც ქვეყნის მომავალს აზიანებს, მე ესე ვიტყოდი და აისახება ჩვენი თანამოქალაქეების ყოველდღიურ მდგომარეობაზე უარყოფითად. შესაბამისად, ჩვენ იმედი გვაქვს, რომ კიდევ ერთხელ შევძლებთ ბატონ მიშელთან ერთად განხილვას, თუ რა შეიძლება იყოს მომავალი ნაბიჯები ქვეყნის ინტეგრაცია ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის დასაჩქარებლად, იმიტომ რომ ერთია ქართული ოცნება შეიცვლება როგორც ხელისუფლება არჩევნების გზით და ქართული ხალხი იმსახურებს ევროპულ ოჯახში დაბრუნებას და ამიტომ ჩვენ მომავალზე უნდა ვიყოთ ორიენტირებული, თუმცა დღევანდელი ეს ყოვლად სამარცხვინო ვითარება რაც შეიქმნა უნდა შევცვალოთ არჩევნების გზით, ასე რომ მე ვფიქრობ ძალიან საინტერესო საუბრები გვექნება პრეზიდენტ მიშელთან. კი ბატონო, დიდი მადლობა ევროკავშირის განცხადებაში, რომელიც ძალიან კრიტიკულია წერილში ფაქტობრივად ხელისუფლების მისამართით საუბარია იმაზეც, რომ საქართველოს ხელისუფლება მადლობა ბადრი კონსტიტუციას უნდა გადაიკითხოს, სადაც ყველა ადამიანის უფლების დაცვაზეა საუბარი, ყველა უმცირესობის განურჩევლად სქესისა და გენდერული იდენტობისა. აქ არის მინიშნება იმაზე, რომ დროშა მინიშნება კი არა პირდაპირ არის ნათქვამი დროშა, რომელიც ჩამოხეული იქნა ორჯერ საქართველოს საკანონმდებლო ორგანოს წინ მიუღებელია და პირდაპირ ამბობს, რომ ის იდეალები, რასაც უნდა იზიარებდეს საქართველო და ევროკავშირი, არის ასე თვალსაჩინოდ ხელშეხებული.